მოდი. მამაკა სახე და აქ რა ბაძა-წუნა ვარ. უი რა ბაძა-წუნა ხარ, ეს ნათლობის ფოტოა დედიკოსთან ერთად? ხო. მამიკო და დღეს სად მიდიხარ? დღეს მივდივარ ერმესთან. იმიტომ რომ ასე ჩავიჯო რომ ის მისი დაბადების დღეა. აი, მაგიტო ჩაიცვი ასე ლამაზად? ხო. უი რა კარგია და კიდე რა ხდება დღეს, რა დღეა? დღეს არის ნინაობა. ყველა ნინას გილოცავ ნინაობას. <laughs> გილოცავთ. სახლში მინდა. ლილი მენატრება. ლილი გენატრება? და რას იზავს სახლში რომ ეხვალ? შემეხუტები ლილის. გიყვარს? ხო. როგორ? ძალიან. როგორ ძალიან? მე ყველაზე მეტად ლილი მიყვარს, დედაზე მეტად. დედაზე მეტად? ხო. მამაზე მეტადაც? კი. რატო გიყვარს იმიტომ რომ ჩემი დაიკვა და ისიც სულაბერიძეა. მერე მამაც რო სულაბერიძეა? იმიტომ მე პატარები ძალიან მიყვარს. პატარები ძალიან გიყვარს? ხო.